ახლა კი ინფორმაცია კახეთის რეგიონიდან. ჩვენი გადამღები ჯგუფი 3 დღის განმავლობაში აღმოსავლეთ საქართველოს სტუმრობდა. მათსა ჟურნალისტმა ადგილობრივი მოსახლეობის პრობლემების შესახებ რამდენიმე რეპორტაჟი მოამზადა. თემები მედიატურის ფარგლებში გაკეთდა პროექტი სამოქალაქო განვითარების სააგენტოს იდეს მხარდაჭერით ხორციელდება. ჩვენი ჟურნალისტი სულხან მესხიძე სოფელ დისველში იმყოფებოდა, სადაც მოსახლეობას ახნავს სათესი მიწების შესაღობა დახარჯული 13,000 ლარის მიზნობრიობის შესწავლას ითხოვს. ბოლნისის მუნიციპალიტეტის სოფელ დისველში 2013 წელს სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში სახნავ სათესი მიწები შეიღობა, რისთვისაც 13,000 ლარამდე გამოიყო. ადგილობრივები აცხადებენ, რომ აღნიშნული პროექტის განსახორციელებლად თანხა არა მიზნობრივად დაიხარჯა. 300 მეტრი რო ვიანგარიშოთ, ანუ 1500 ლარია გრუბად რო გამოთვალო. 1500 ლარიდან ერთი ეს ეკლიანი მავთული, ერთი ბუხტი, ეგრეთ წოდებული ბუხტი არის 250 მეტრი. აქ არის 6 ის გაკეთებული და 6-დან ანუ გამოდის 12. ამას ესეც დაახლოებითი მაქსიმუმი თანხა არის 500 ლარი. 13,000 ლარში 2 კილომეტრამდე უნდა გაკეთებულიყო. აქ რო გაკეთება დაიწყეს, სოფელი ადგა ფეხს. ფეხზე რო ადგა, მე რაშუაში ვარ. პროექტიო რაც შემიდგინესო, რაც გადმომცესო, მე იმას ვაკეთებ. ადგილობრივთა თქმით, მავთულებს შორის დაშორება დიდი არის, გამოც ყანაში პირუტყვი შედის. ისინი 2013 წელს სოფელში გამართულ კრებას იხსენებენ, რომელზეც გამგეობის წარმომადგენლებისგან საყანე ფართების მთლიანად შეღობვის დაპირება მიიღეს, რაც შემდგომში არ შესრულდა. კათხშიც შეუძლია ყველას ნახოს, რომ ეს ზაბორი არა მარტო ხბოსდაც როხას, არამედ შეუძლია კამეჩსაც გამოძვლეს. ანუ რაოდენობას აქვს დიდი მნიშვნელობა. ფაქტიურად არის 6 ლინია, რომელიც დღეს აგერ გაკეთებულია და აქ ჯერ ესეც აბსოლუტურად უხარისხო. თქვენს დაინახავთ თუ მობრძანდებით ერთ თვეში, თქვენ დაინახავთ, რომ ამ ზაბორი და პირუტყვი ყველა შემოვა. გამგეობაში ვინც არ უნდა ის მივიდეს, ხო, აზრი არა აქვს მისვლას. რატო ფიქრობთ ეგრე? რატო ფიქრობ და იყო ხალხი კატეგორია, ვინც უფროსია და ვინც ხალხს საერთოდ სიტყვა ეთქმის, ჩავიდნენ მარშრუტით და ხო გაგიკეთეთო, მოკლეთ უთხრეს და გამოუშვეს. სოფელ დისველის მოსახლეობის ბრალდებებს მუნიციპალიტეტის გამგეობაში უსაფუძვლოდ მიიჩნევენ. როგორც მაცნეს ადგილობრივ გამგეობაში განუმარტეს, სოფლის დახმარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხები მიზნობრივად დაიხარჯა. სამუშაოები კი სტანდარტების დაცვით განხორციელდა. ექსპერტიზა უტარდება ობიექტს და ექსპერტიზა არ დაწერს დასკვნას თუ იქ ამ უხარისხო სამუშაო არის შესრულებული, უხარისხოდ არის ამ სამუშაო შესრულებული, ან თუ თანხების არამიზნობრივი ხარჯვა ხდება. როგორც ადგილობრივები აცხადებენ, პრობლემის მოუგვარებლობის შემთხვევაში სოფელ დისველის მოსახლეობა თვითმმართველობის არჩევნებზე მმართველ გუნდს უნდობლობას გამოუცხადებს. საყანე ნაკვეთების შეღობვას და არსებულის გამაგრებას მოსახლეობა სამომავლოდ საკუთარი ძალებით გეგმავს.